ფაზაში წინა საარჩევნო კამპანია გაიხსნება მალე. ბიძინა ივანიშვილი თუ სალომე ზურაბიშვილი, ვის განიხილავთ საპრეზიდენტო კანდიდატად? Inga, როგორც გითხარი, მე არ ვიყავი საქართველოში რამდენიმე ხნით, თუმცა დაგიდასტურებ, რომ კონსულტაციები მიმდინარეობდა პარტიაში. Მე უფრო ვიტყოდი, რომ ჩვენ ქართული ოცნება უფრო პრინციპებზე ვართ კარგად ჩამოყალიბებული. Და ჩვენი ეს პრინციპები ეყრდნობა იმ მიდგომას, რომ შევარჩიოთ პრეზიდენტობის ისეთი კანდიდატი, რომელიც კონსტიტუციური უფლებამოსილების ფარგლებში, ანუ პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებამოსილების ფარგლებში ყველაზე ადეკვატურად წაადგება ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას. Და რომელია ეს, ივანიშვილი თუ ზურაბიშვილი? საპარლამენტო მოდელის ფარგლებში, საპარლამენტო მოდელის ფარგლებში პრეზიდენტს უფრო ბალანსის ერთგვარი მისია აქვს. Და ჩვენ თქვით კიდევაც არაერთხელ, ბატონმა ირაკლი კობახიძემ არაერთხელ გააჟღერა, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილების პროექტი განიხილებოდა, რომ რაც უფრო ზეპარტიული იქნება და რაც უფრო მეტად ორიენტირებული იქნება, რომ ბალანსი უზრუნველყოს და კრიზისების შემთხვევაში სწორი, ადეკვატური რეაგირება მოახდინოს. აი, ეს არის ჩვენი პრინციპი. უკვე მივიღე მე მაშინ თქვენგან პასუხი, ორიდან რომელი თქო, რაც უფრო ზეპარტიული იქნებაო. ამ ორიდან საუბარი არის არაპარტიულზე ერთზე და ეს არის სალომე ზურაბიშვილი, პარტიული არ არის ის. ანუ დამიდასტურეთ სალომე სამბავი. Inga, მე გითხარით რომ მე ინფორმაციას არ ფლობ, კონსულტაციებში მონაწილეობა არ მივიღე, იმიტომ რომ საქართველოში არ ვიმყოფებოდი. მე ჩემ ახსნას ვცდილობ, ასე ჩემ მოსახლეობას მინდა ავუხსნა რა, პრინციპული დამოკიდებულება გვაქვს. აქედან გამომდინარე ჩემ აზრს გიზიარებთ და როგორც ჩემი აზრი შეგიძლიათ გავრცელოთ, მაგრამ არა როგორც პარტიის უკვე მიღებული გადაწყვეტილება. ჩემი აზრი არის, რომ ამ ფორმულის გათვალისწინებით ბატონ ბიძინას მე გამოვრიცხავ, იმიტომ რომ ბატონ ბიძინა გახდა და უბრუნდა პარტიის თავმჯდომარეობას. პარტიაში სერიოზული გამოწვევების წინაშე ვართ, ამიტომ მე მგონია, რომ ბატონი ბიძინა ამ შემთხვევაში უფრო პარტიული კუთხით იქნება. მადლობა. თავისი, ასე ვთქვათ, რესურსის გამყოფნა. რაც შეეხება ქალბატონ სალომეს, მე ვერაფერს ვერ დაგიდასტურებ ფულცევად. მადლობა ირაკლი, თუმცა ძალიან საინტერესო პასუხი გამეცით ახლა თქვენ. პოლიტიკური და შინაარსი დატვირთული. შინაარსი დატვირთული თქვენ გამორიცხეთ ივანიშვილი და აქვე თქვით, რომ ჯობს იყოს პრეზიდენტი არაპარტიული და მე მაკურებას უბრალოდ შევახსენებ, რომ სალომე ზურაბიშვილი არის არაპარტიული კანდიდატი და თაცმინის არჩევნებზე ოცნებამ თავისი კანდიდატი არ დაუხენა მას. ანუ მხარს უჭერ სალომეს. Inga, მე გითხარით, რომ მე ჩემი აზრი გაგიზიარებთ, იმენად რამდენადაც კონსტიტუციებში არ მონაწილეობდი და თუ კი ამ ჩემ პასუხში ლოგიკა დაინახეთ, ეს თქვენი გადასაწყვეტია, თუმცა დაეყნენით როგორც ჩემ პოზიციას. კი ბატონო, როგორც თქვენი ერთი დეპუტატის პოზიციას ისე ვიღე. კი ბატონო. კი ბატონო. მადლობა, წარმატებას გისურვებთ ირაკლი, დიდი მადლობა რომ იყავით.